მოგესალმებით მეგობრებო, დღეს წარმოგიდგენთ სიას შავი ზღვის მეკობრეები და ჩვენთან ერთად არის ისევ და ისევ განუმეორებელი კაცი ნიღაბი ვასკა. პარო! როგორ ახართ მეგობრებო? როგორ მოგწონთ ჩვენი გემი? მედია მოგეწონებთ. მედია რა ხართ საწუნი რა აქვს, მაგრამ მეგობრებო, ამ თუ არ მოგწონთ თქვით რა პრობლემა. შევცვლით. ჩვენი ახლა ხალხი რო გავარკვიოთ რას ვშორებით. ხედავთ ალბათ ჩონჩხის თავს და იმ ჩონჩხის თავს აი რას უზავთ, იცი? აი რაღაცა არ ვიცი. გადავიჩნე. მოდი ღუზა. დღენ. მოკლედ, ბევრი რო არ გაწვალოთ. აი ეს ამ მოჭრება და იქ რომ მივართ აგებრუნდებით. მოკლედ მეგობრებო, მივედით დამშორების ადგილას, თუმცა გზაში ვიღაცამ აიღო და შევეცდებით მაქსიმალურად რო ავახიოთ და ვასკი, ასე იყო შენ მიდია გამოგვივა რა. აუ ლუთი რო არ წამომიღია ბიჭო ბევრი. წისრული სვლით. სად ბიჭო ლუთი არ მაქვს ბევრი და ცოტა მირი იმაშია აიღე, მე ჩაუდები წახა რაღაცეები. კი მაგრამ გვეყოფა? საკმარისზე ბევრი ლუთი გვაქვს. დაჟე გემი რასაც იძლევა მარტო ეგ რომ მოეცა და იმით წავსვიყავ მაინც წავსვიყავ. ოთხიანია? აი ჩონჩხი. თუ არ გაფანსკვალებს? აი ოთხი თუ გინდა იყოს რა, ოთხიანი იყოს და აქ მეგობრო აქ არ ყველა აუ ისინი ვაიმე იქით არიან ბიჭო! ვაიმე ვასკი! ტყდებიან მგონი. პირდაპირ არა, ისინი ის ჩონჩხების გემია იქეთ. არა. მე მგონი მომოტყდნენ უფროსოდ. ის ჩონჩხებისაა, ჩემო ძმაო. მაღლა ადი და პროსტა მარხელმაცხიმ გაიხედე და მოწვა ყველაფერს. მე მგონი თუ არ ვცდები. ასე მალე ლუტს ვერ გადმოზიდავდნენ, შანსი არაა. თუ იქ არიან ბიჭო. გავიბენი ახლა. ამ ბრატს თუ რა სიტყვით, მე მგონი ხელმაცხიმ ხედავ? ჩონჩხების გემია ძმა, ჩონჩხებისაა. არა. წინ სადაა გემი ვერ ხვდები უბრალოდ აქ კუნძულზე. აა მოტყდნენ ბიჭო. ხო და მაგას გეუბნები ახლა სრულისუ და ვასწორებ იცოდე. ბიჭო, მაგრამ ასე უცებ ძმობას გაბიცე მე ერთი ვასკი კუნძულზე დავტოვებ, კაი? გადავა ხო? შეიძლება ვაფშე ლუთი წაიღეს. არა ან ლუთი დატოვეს ვაფშე არა გამორიცხული. მოდი, მიდი ახლოში. ანუ მეგობრებო, ანუ 5 წუთიც არ იქნება გასული, რაც ის ჩონჩხის თავი აიღეს. მიდი ვასკი. მაგათ აეკიდე მაგათ მე გადავალ. მომენტ იმათ ახლა არ ამგონია რომ დავეწიო. კუნძულზე მივდივარ. და იმედია აი აქ ის ხდება რასაც შენ ფიქრობ. ხო ხვდები? ამიტომ იმიტომ რომ აა მეეჭვება ახლა ამათ მასე უცებ რა მოასწრეს. აი მეც მაგას ვფიქრობდი, ახლა ასე უცებ, აი ფიზიკურად ხალხო შანსი არაა რომ 10 წუთის მანძილზე ვიღაცამ ლუთი გადმოიტანოს კუნძულიდან, იმიტომ რომ აი იმდენი არის ხოლმე, აი იმდენი არის რომ აი არ ვიცი. ბიჭო! რა? ბიჭო! რა? თავის ქალები აქაა. არის ხო? მოიცადე? ავიდე ზევით ნახო. მაგრამ შეიძლება აქაა ბიჭო, მთელი ლუთი აქაა. კაი ხო აი. გადაო, მთელი ლუთი აქაა ხალხო. კაი რაღაცა მოვწით ახლა მეგობრებო. ყველაფერი აქაა, ელემენტარული არაფერი არ აქვს. ანუ ჩვენი ვარაუდ გამართლა რა. აი ახ მეგობრებო, მათ აი რეალურადაც რო დაფიქრდე და რო ივარაუდო, აქ უბრალოდ წითელი ჩონჩხის თავებზე იმდენი ლუთია რომ აი არა, რამდენი ლუთია? ას ჩვენ რა ვიცი 10-15 წუთი მაინც უნდებით ლუთის გადმოტანას. 10-15 წუთი კიდე ცოტა, მაგრამ შეიძლება უკეთესი ლუთი ქონდათ გემზე და არჩიეს რომ აი შეიძლება ხო? მოდი, არ ჩავძირო, ჯობია ჩვენი ლუთი წავიღოთ. აი სწორად აი როგორ მიყვარს ჭკვიანი განათლებული ხალხი. მიხვდნენ რაც ელოდებოდათ და წინასწარ დაიზღვიეს თავი. შეხე რა ლუთი, აი უბრალოდ ნახე დააკვირდი რა, აი ეხლა ვიღებ, უკვე ვიღებ, შეხედე. გემი კარგად გავაჩერე ძმი, მაგრამ კაი, ისინი ვაფშე არა, ისინი ვაფშე ბოსები დახოცილი, რავი. ყვასკი, გამოიხედე წინა მომოვიდა თავის ქალად, იმ თავის ქალასკენ წავიდნენ, ეგენიც მე მგონი. არა მგონია, ეგ თავის ქალა გაჩნდა, აი რამოდენიმე წუთი, 3-4 წუთია დიდი ალბათობით. არა, უბრალოდ შეიძლება დაემთხვა, ანუ მიმართულება გეზი ქონდა თავის ქალასკენ აღებული. აი ხო გეუბნები, მთავარი ჩესტი, გრენეიდი, რამე თუ კი არსებობს, კარგი ყველაფერი აქვს დატოვე ტიპებმა, აი უბრალოდ რა წაიღეს? ბიჭო, რავი, შეიძლება მართლა ქონდათ ბევრი და რავი. ვერ დაატიეს გემზე. არა, ანუ ვაიმე. მოდი ჩემთან და ნახე. ზოგადად მეორე. ჩემთან ამოდი და ნახე. აი აქ ნახე უბრალოდ. ამუზის დატოვება არის საცოდაო. საცოდაობა კი არა სიდებილე და აი რავი, რა ქვია. ახლა აი მათთვის შეიძლება იყოს სიდებილე, მაგრამ ჩვენ გვაწყობს. მოგვეწონა ფაითიც მინდოდა, ნუ ახლა ცოტა ნაკლებად ეგ შენი. აქ შეხედე აქაურობას. ნახე არაფერი არ წაუღია ტიპებს. შავი აი შავი ყუთებ ჩემი საყვარელი ყუთია მეგობრებო. ბიჭო, ამას შეხედი. რები ეგდო აქ. აი არ ვიცი ხალხო რა. და ეს მაგლების ლუთიც აუცილებლად უნდა წავიღოთ, ხო იცოდე ისე გესმის? წავიდ ბიჭებო. წამოდით. სად დებ შენ? ნახავ. ჰა. ბიჭო, შენ ამას ჩვენ ვერ ვაბარებთ, ხო? ამ თავის ქალას. არა, მაგრამ ეგ წამოიღე ძალიან მაგარი იარაღია. ხო, კი. ეს მეგობრებო ერთხელ მქონდა რაღაცა მისიაზე რომ უბრალოდ გემს ვძირავდით და ეს ისე დაგვეხმარა. მეგონი პლეიერების იყო, ხო? თუ სწორად მახსოვს. ო, ბიჭო, იმათი იყო, სხვების იყო. აი ჩვენ უბრალოდ ავიღეთ რა, ანუ იმათ გემზე გადავედი და მე ავიღე უფრო სწორად და აი ერთი მიფურთხებაში კლავ, აი რას მართლა მიფურთხება, ანუ ეგრე შვება რა, აფუი. არა, მართლა ძალიან აი გამოსადეგაია. აჯადოვებს. აი, ხედავ გვერდზე რო ამოარდა დააკვირდი. ხედავ, მეორე ხაზზე შევისწორ. დაინახე? რომს? კი. ანუ ეს ამბობი ის არის და განახება. ყველა რო შეივსება, მაშინ იქნება, აი რასაც ქვია, მართლა კაი ლუთი. ეგ მართლა ასამაგებს თუ კაიფობს ნახა ცოტა. ასამაგებს, ხო, აი მან ბოლომდე თუ ახვალ სამაგი ხდება, ეგ დავსვეთ შეთქო გითხრა ეცახა, მე მგონი არ უნდა გამომეორებიო. არ გითხარი? აუ ასკი ჩემს, აი ახლა რომ მოვიდა მეგობრებო, ეგ ბოლომდე რო შევისებაო ასკი ან ასამაგებსო და ნახოთ რა. ესე ეგრეა, იმიტომ რომ წინაზე ანუ ახეთ ორი იყო ავსებული და აი როგორ წინაზე გაგვიორმაგა მეგობრებო. შეხედეთ, ხო, გაგვიორმაგა. ხო და სამი რო ამოვა, значит 3x-ი, არ შეიძლება ზუსტად 3x-ი არ მოგცეს, მაგრამ აი ორ მაგზე მეტიც უკვე პროფიტია. დაჟე ორ მაგიც პროფიტია ჩვენთვის. აი ორმაგიც ჩვენიერია, 4000 ავიღეთ თუ რაღაცა წინაზე. მოდი რა პირი დამჩაღიათ. შეხედე? აი როგორც მიხვდეთ ხალხო, ეგ არის ლეველის მსგავსი. ასკი შენ მეორე გემი ხო არ დაგინახია? პლეიერებს. არა მგონია. აბა რა პუნქტში გაიქცე მართლა ვერ ხვდები. რავი, დაგვინახე შეშინდათ მიხვდნენ ვიღაც წესიერებით, ნახე ეგ რიპერს ფლაგი, ნახე ჩვენ რაც გვაქვს აღებული. ძალიან იშვიათად თუ ვინმეს ქონდეს, იმიტომ რომ არა, რა იშვიათი ნაღლად არა. არა, რა რატო გეტყვია ახლა იშვიათი. შეხედე მე გავიგე რომ აი რიპერს ფლაგი აქვს როგორც ჩეულებს, იცი აი დიდი ხნის მანძილზე რო თამაშობენ და აი არ იციან პროგრესი როგორ აქვთ რა. და აი სულ შემთხვევით რო იღებენ აი რიპერს ფლაგს და რაღაცეებს. და ჩვენც მივეკუთვნებით რომ იცოდე მაგ საზოგადოებას ვინაც არ იცის მისი რიპერს ფლაგი როგორ აიღებს რა. აი მე ემის საინზე გავიგე, მართლა შემთხვევით გავიგე ჩვენს მეგობრებო ხო რაღაცა. ხო. ბოლოს გავიგე საერთოდ რო არ ვიცოდი რა იყო იმის არის, მერე მივხვდი რომ აი იმის არის რაღაც. ვასკეს მეგალადონის ისინი წამოიღე ბიჭო. ძალიან ძვირია ესენი. კროუნები უფრო ძვირი ღერს. კროუნები კი. აი ახლა იმის არის მართლა კაი და ახლა მაგალითად მუღამი მიცემა რომ რაც შეიძლება მეტი ლუთი ჩავაბარო. ნაკლები ჩააბარო და უფრო ძვირი გამოგივიდეს კიდე ეგეც შეიძლება. ხო. იადო. სამ ხაზზე ვარ ჯერჯერობით. როგორ კიდე შემდეგ ეპიზოდებში სიაში კერძოდ ვაპირებ, ეხლა დამებადა ასეთი ტვინში რაღაცა მომისმინე. ჯერ მე მგონი ისინი ლუთს ჩამოგვატანიებენ და აი აქედან რო უყურებ, ხო, მე მგონი იქაა გემი გაჩერებული დამალული ოღონდ. ჰიპერსაიდაუში? მაგათმა ის არა, მაგათმა ის არ გააკეთა ლუთში რო ჩამოგვატანიონ და მერე თვითონ წაიღონ, ძმა, ერთი უნდა დავჭეთ აქ, როგორ იცოდე ის. არა. ხედვაზე მაინც რა ის. ეგრე რო ქნან, აი მესამეც აიქცო. ეგ უნდა შეიცვოს ყველა რო სამაგი მოგცეს. აი შენ ამ გემს ჯერჯერობით სიმშვიდეა, რა ვიცი. სიმშვიდე არის, მაგრამ რა იცი, როდის დაგადგებიან თავს. ხო ეგ არის. ეგ არის. აი გემის უკანე აფრას დააკვირდი, რას გეუბნებოდი მიხვდები. აი ახლა მართლა მიხვდები, დანამდვილებით გეუბნები. ავსიო მოვწვი. აი ამას ხედავთ მეგობრებო? ხო. სამი ხაზი არის. ერთი იყო ვიდეოს დასაწყისში გადააბრუნეთ, გადაახვიდეთ, დააკვირდით და ნახავთ თქვენც. ბიჭო! ხო. ბიჭო! რა გემი? ამაში ხედი. სადხარ? რა გემი თქვა ბიჭო? არა, გემი არა. უკეთესი რაღაცა ვუყურეთ, გემზე ბევრად უკეთესი. ამას უყურებ. აა ეგ მე ვცნახი. აა ამას ზრად არ ჩაიბარებენ. ცეცხლს არ აფრთხილებს. გალეულია, გალეულია. ისე აზრი არ აქვს არა, მაინც. მაინც არა, 5000-ს მაინც ჩაიბარებ. ეგ ღირს 10000-ს. და 10000 მოგვიწევს, 10000 მოგვიწევს ორივეს. ხო ხვდები რას გეუბნები? Double X ისე და აი სამაგი ფული თუ მოაგროვეთ საერთოდ აი ეხლა სამაგამდე თუ ავედით, ვაფშე მაგარ. აუ მოიცა ფრიზი რატო აქვს ბიჭო? ეხანაც წაფრედი წინ. ბიჭო, ამას შეხედი აქ. ამას უყურე რა. ბიჭო, კიდე რავი. ყველაფერი არ წამოიწყო. მოდი გავკეთ ამას შეხედი. აქ რები ხდება უბრალოდ. აა მან რამდენიმე თავ მეორე მხარეს რას დებილები არიან? ტიპებმა რა იჩალიჩეს ვერ ხვდები, ანუ. ტიპებმა რა იჩალიჩეს ვერ ხვდები, რატო წავიდი? იმით შუქი ხო არ გაეთიშა. ჰა, ვასკი, რა სიტყვი, დენი ხო არ წავიდეთ. აუ, ვერ ხვდები, ძმა მართლა რა, ეს. დენი არა, მაგრამ მე გული წამივა, ძმა, იმდენი ლუთია აქ. ძმა, ეს რა, ბიჭო. აუ, ეს წავიღო თუ ეჭველი. ეგ ჩესტია მე დინამიტი წამოვევა. კაი. აუ ის ის დინამიტი არის მაგარი პლუსია იმენა რა. მოკლედ ვიფავს მაყურებელო, ახლა ყველა ლუთს ამ ადგილზე მოვათავსებთ, დავტვირთავთ და გზიდან დაგიბრუნდებით. დიახ. დაგიბრუნდით ვიფასო მაყურებლებო, როგორც ხედავთ, საკმაოდ ბევრი ლუთია ვასკი, რა სიტყვი შენ? მოგეწონა ლუთი? რავი, დაახლოებით აი 400 ჩვენ ცოტა ხა ასეთი ფაითი ჩვენ არ მოგვეწოდა რა ცოტა ისე ძალიან სასყიდლო და საკუთრებით აი აქ ძალიან ძვირიანი ჩესტები არის აი ეს რუტერი და აი ეს ჩესტები მან რაც არის აი ეს სამი ჩესტი ამ სამი ჩესტის იმედი მაქვს აი ესენი არის მართლა ძალიან ძვირი აი შავები მეგობრებო ძალიან ძვირი ორი თავის ქალაა ბრუტალურად ძვირი ასკი მოიცა შენ ჩააბარე ეს მოასება ძალიან ძვირი ეს ძალიან ძვირი თავის ქალაა მეგობრებო ნახე მაგათ მე კი არ ჩავაბარე მე მინდოდა ჯერ humble gift-ები ჩავაბარებია და ხო ვიცი მომეცი საშუალება humble gift-ები ჩავაბარე რაც გინდა ჩავაბარე აი აქ რავი აი უბრალოდ ისეთი ლუთია ხალხო ამ ლუთის დატოვება არ იქნებოდა რა აი მართლა დებილურად მე ერთს ვიტყვი ზომ მე მართლა ვხდები აა ამაში ბიჭო ისინია ჩაიხედე ამ ჩესტში მოლოტოვები ყრია აი ეგ მე ამოვიტანე ხო იმათ მარი რა წაიღეს საერთოდ ტიპებმა ანუ მე ერთი რაღაცა მაინტერესებს ანუ რატო ქნეს ეს ვინმე მოსდევდათ აი ჩვენ კი მოვდევდათ მაგრამ ასეთი ლუთი რავი ახლა მარტივად რა თქმა უნდა შეეცილო ამ ლუთს და თავის ქალა ხუთი ძალიან ბევრი რა თავის ქალაა ტონამ რა და ხალხო კიდევ რომ იცოდეთ აქ არის აი ზოგიერთი თავის ქალა დაუშვათ აი ეს გამოხედეთ აი მანახო ხალხს აი ეს თავის ქალები აი ეს თავის ქალა ბევრად ძვირია ვიდრე ჩანს აი გეგონებათ რომ თითქოს იაფიაო მაგრამ არა ძალიან აი ბევრად ძვირია ვიდრე ამას რიპერსაიდაუ ხო ვერ ვაბარებ მაგას ვერ ვაბარებ რიპერსაიდაუ ეგ არ ბარდება საერთოდ ეგ იარაღია. ბიჭო, ხო, რა რაღაცა. მაგის შესაძლებლად უნდა წავიდეთ Sirens hideout-ში და სირენების hideout-ი არის წყალქვეშ, სადაც აი ძალიან შორს და ერთი ცალისთვის არ ბევრი რო ქონდეს 6-7 ცალი კიდე ხო. თითოზე ცალი ღირს 13-14 ერთად. ო, მართლა მაგარი ლუთია ძმო. ბიჭო, ეს გაცლილია, თორე კაია რაც ეს. შეეხება, აუ მე მგონი არა, ბიჭო, ერთი აკლია კიდე ამას, მოდი. ყველა უნდა იყოს, რომ სამაგი ლუთი ჩაბარდეს. ნახე, აქ 4-ია. 5 უნდა იყოს. მე რა ვქნათ რა თავის ქალა არის? ახლა აი მოდი გაქვენ იცი ვიდეოს გარეთ ჩვენ ახლა რასაც გავფარმავთ კიდე ამას. აი თუ რამე ამათ ჩაბარება შეგვიძლია. ხო იცი ჩაბარების დროსაც ლეველი გემატება და აი ჯერ დავიწყოთ როგორი რაღაცებით იცი, აი ცოტა ძვირიანები რო იყოს, ან იაფიანები რო აი გავტესტოთ რა, ტესტი გავაკეთოთ, რომ აი იაფიანები გავტესტოთ ჯერ და თუ მოგვემატება ეგ ლეველი ხო, აი ჩაბარებისთანავე. ხო, არ გეჩვენება? ეშენქეიბი რო არაა და მისი ყუთები. მე ეგრე მომეჩვენა, მაგრამ მე მგონი მაგათმა მარტო ეშენქეები წაიღეს და მისი ყუთები. აი, აუ შენ ზოგადად გაგიცებ დააჩეკე ვინმე არ იყოს წინ. შენ გაჩეკე. იფე საიდაუთი იქით აი იფე საიდაუთი. არა, აქითა, რას მოიქ უკვე. აა, არავინ არაა და გადავიდე გინდა? მიდი გადაგინახე ვინმე ხო არა, რო რა დიპლოის უზია მოცე და გადავა. რა პრობლემაა? ეს მაგარი რაღაცა მოგონება კიდე. საითა? წინ ის კუპე რა. არა, არა. არა. სარიელია. კლინ კლინ. მოედი და არა. აი, რა, რიბზე შევჯექით ბიჭო. რიბზე კი არა, კუნძულზე შეჯექი. აი აქ გაჩერე, აქ გაჩერე. ძალიან შემოვასკვნიდნენ. კაი, არა უშავს. კარგად გახარ ისე რო იცოდი. იცი, კარგად რო ვდგავარ, მაგრამ აქ იყავი ასე ვთქვათ, ბევრად უკეთესი და ნახე. და აი ახლა ვნახავთ რამდენად ჩაბარდება და დიდი ალბათობით. ოიცა. დუტ. დუტ. ჩემ გარეშე არ დაიწყო. წავედი, ახო წავედი. აი მე რა ჩავაბარე. აი მომე king chest-ი. აი king chest-ი დაიწყე, ხო. აი კაი ჩაბარებულ, აუ მას ახლა გაიყვან, მაგრამ რა უშავს უნდა გავიყო. იყოს მან. ჯერ ჩავაბაროთ და მორჩეთ აქ ვიდეოს. ბიჭო, რაღაცნაირი ხმები რატომ აწუხებს? აი ეგ თამაშის დამატებული ახალი აპდეითისა. აბა ნახოთ. გადავაწვოთ. აი შეხედე უბრალოდ აი. აბა? აი არ მიცის რა. 3000? ეს 3000 რატო? მაგერცი 3000 გადაო? აი ბევრად მეტი მეგონა. 8 არ არის ეს სადღაც ბიჭო? 8? მეც მასე მეგონა, მაგრამ აა შეიძლება ხო გასაგებია ეგ ვოიაჟის кейსი რო გახდა მაგიტო აღარ არის აქ ძვირი. მე ო ახლა გაუშვათ მეგობრებო ჩემი საყვარელი кейსი კი არა. რომელი მიგაქვს? შავი. ეს შეიძლება იმიტომ ევასება რომ ერთხელ ფული ახალი წეული მქონდა თამაში და ესენი რო ჩავაბარეთ, ხო 8000 ეგ თამაში. მერე უკლებენ, მერე უმატებენ, ნუ თამაში არა ბევრი მიგებული. 4000 ღირს ახლა. ან 8000 მოგვდა. ნაინც ეტმაის ფული. მე მაგ ძალიან მაგარი რაღაცეები ახლა. აბა დამიკვირდი ფას. ჰაი. ვის წიგნაკები ჩააბარე? არა. აბა. ორი ცალი რელიქვია ჩავაბარე. თავის ქალები ჯერ არ დაგიწყია? თავის ქალები ჩავაბარე უკვე. არა ის ვარდისფერები, ეგ ძალიან აი ძალიან ორივე ჩავაბარე. ჯერ ალამაზია და მერე ფულიც რა ლამაზად იღებ. აი მაგარი მოშნი ფასი აქვს მაგას. აი ეს ჩესტები, აი ეს რიპერის ჩესტები ხალხო ძალიან მაგარია. კი. მე 6000 მომცა 6700. მე გონა რომ უფრო მეტი იქნებოდა რაღაცომღაც 50000 კი ვიშოვეთ უკვე 100-ზე მეტი ხო მე მგონი. ბიჭო ხო არა ძალიან ბევრი ლუთი არც იგი არ არის. ბიჭო ყუთები იმათ ბიჭო ნახე იმათ მე მგონი აი იმატებს ნახე რო ვაბარებთ მაშინაც იმატებს იქ დააკვირდი ბიჭო ნახე იმათ თუ დააკვირდი ეშენ кейს ყუთები აქვს დაღებული. კი ეშენ кейს ყუთები ყველაზე ძვირია იმიტომ რომ მან მეგობრებო არის 10000-ზე მეტი 15000-ზე მეტი. თავის ქალები რო არ იყოს თავის ქალებში რა ეშენ кейს ყუთები რო არ იყოს შეუძლებელია. ანუ ერთი ცალი ეშენქე უეჭველი არის. თან წითელში სამი არა ორი არის. ახლა გიფტებს ჩავაბარებ ახლა გიფტებს ჩავაბარებ. წყალი ხო არა მოდის. ხარ, აი ჩავაბავებ, აი მე დავიწყე. მე ყუთებს ამოუწურავ და მერე გადავახი რელიქვიებზე. მე რელიქვიებს ვაბარებ უკვე. აი არ მესმის. მე მგონი გემი მოდის. რა? ეხავე. არა, კუნძული მობეჩვენა, კუნძული იყო. სადა? ხარ დავქოქავ. კუნძული იყო, კუნძული. დრზგო. აა, ესენი იაფაჩაბარ და მაინც humble gift-ები. ბიჭო, აქ არა მაინც. რას 32000 ავიღე უკვე. არა, აქ კიდია, პროსტო ყუთები აღარ არის. კი. ყუთები აღარაა ბევრი, თორე ძალიან ბევრია ისე. ყუთები არა, პროსტა ბევრი. აი ეს დაიმონდის ყუთი წაიღება მიგერე. მეგალადონ თუთი, ხა? კრაუნი, მეგალადონ თუთი, რაღაცებს წავიღებ. ისეც რომ აი ცოტა ძვირი იყოს. აი ცოტა გადავხედო აბა. აი ეგეც ნორმალური ისაა, კრეიტი. ნორმალური ფასია. კი, თან გაორმაგებულია ხო არ გადაო. ის არ წამოიღე მეგალადონის ტყავი? კი, ვაფშე ყველაფერი წამოღებული. აბა ამაში გისმენთ, ეს მე ვუნახოთ. ამას დიდი ალბათობით ბევრს არ მოგცემს, იმიტომ რომ რომელია? ცეცხლო ისვის. ცეცხლ აღარ ისვის ამ მე მგონია მაინც ბევრი იქნება, 5000 ხო მაინც იქნება. ახოთა. აუ 2000. აა 2500. აა მაგაზე უფრო ძვირიანი. ისე ღირს 15 თუ 10 ხო სადღაც იგივე. ხო გისვარს? არა, 15 და 10 ღირს და 30 ბარები. ხო. აა გრიზლის ის ჩამებარებია, მეგალადონის კი არა, გრიზლის ის ჩამებარებია, ბეიბი. აა ხო დაბა გადავამოწმოთ კიდევ რეები გვაქვს აქ ბევრი ჩასაბარებელი. აა უი, ესენი მაქვს ოქროს თავის ქალები. ოქროს თავის ქალები მაქვს ბევრი, ძალიან და შეგიძლია შენ წამოიღო. სამი ოქროს თავის ქალა. ხალხო, ვიზუალი არ უნდა მოგატყოთ ამ თამაში. ვიზუალი არის ყველაზე, აი მატყორა რაღაცა ამ თამაში. ზოგადად ცხოვრებაშიც ეგრეა რა. მე თუ მკითხავთ, აი აქ შეიძლება ყველაზე მახინჯი რაღაცა იყოს და ყველაზე ძვირიანი იყოს. ხო მეთანხმები ამაში რო პატარა. კი. შენ კი აღებულ, ოი ოკეი. 360 გავაკეთე. აი 225000 ავიღე მე. შენ? ეს მაგდენია, იგივეს ავიღებდი. რა ჩააბარე ასე? ის ალმასის ყუთი როა, ბიჭო. ალმასის ყუთი? მაგდენად ძვირი იყო? 1500 იყო სულ. ნუ აქ ხო იცი რა ბევრი რამე ცვალებადია რა, ხან იწევს, ხან დაბლებს. ხო მივხვდი რა. კი, აბა. ახლა მოვიდეს ვისაც უნდათ შევაგზიჟონ თუ უნდათ. მთავარი ლუთი, მეინ ლუთი რაც იყო ჩავაბარდე უკვე ხალხო. ნუ კიდე რაღაც შესაბარებელი. მე ვაბარებ უკვე. შენ კბილი ჩააბარე ხო ახ მეგალადონის. ტყავი ჩააბარე, ტყავი 7800. ზურმუხტი, რუბი და მე მგონი ერთი ცალი კბილი ის იყო, არ ვიცი. ტყავები ჩააბარე, ტყავი 7-8000. ტყავი? და რამდენიმეა მე მგონი. 2 თუ 3. არ ვიცი, არ მინახავს ტყავი ჯერჯერობით და მე იმას ვაბარებ. რაც ხელში მოხდება, ყველაფერს ვაბარებ. Ashes of the Damned Soul. ეს რა დაждდა? ფასი. რა ჩავაბარო, რაც კი არა, არაფერი დიდად. რა, რამხელა რაღაცა მოამატა ბიჭო ლეველს. რა ჩააბარე? კი არაფერი. ბიჭო, ბევრს ვაბარებ და ბევრს გვაძლევს და მაგიტო. აი უბრალოდ საკმარისი ფულია 250000. ნუ მოკლედ 300000 ის ფარგლებში ნამდვილად იყო რა. თავის ქალა ჩავაბარე მწვანე ახლა. აა. აია. მოკლედ ხალხო, აქ ისე არის რა, ლუთი რა, რომ ხო ხვდებით, ყველა ლუთს ინდივიდუალური ფასი აქვს. კაი, თუ გინდა აი ეს შენ წაიღე, აი ეს შენ წაიღე, აი ესა. მოდი, აი ეს წაიღე. და აი ახლა Smuggler's Bay-ში უნდა წავიდეთ ჩვენ ორნი. მე ამას წამოვიდებ. ბრავო. მაინტერესებს ამის ფასი რა იქნება. აი ამის ხე შეაცმა. იმედია ესე ძვირი იქნება ხო? არ მგონია არაფერი. ნუ 500. მოკლედ მეგობრებო, სასმაგლ ბეისში მივალთ იმისთვის, რომ ნახატები ჩავაბაროთ და როგორც ვასკიამ თქვა, ხო, ვასკი ეგრე ძალიან ძვირიაო. ძვირი, ოღონდ ოქროს შესხმული ისინი. და დაგიბრუნდებით უკვე მეგობრებო. მოკლედ მეგობრებო, სადაც არის მივალთ და ვასკიამ ტვინი წაიღო. ეს გინდა კაცი რაკეტა განახო? გინდა კაცი რაკეტა განახო? ვიდი მანახე. განახო, მოდი, აი და ხა უყურე. უყურე. აი მიყურეთ, უყურე. უყურე. იჰა! დაი. აბა თუ გავარყავ. ავაცილი. არა ისე მაგარი რაღაცაა, უსატორია. ბიჭო! ო რა მაგარია. აბა გემს თუ დავახტები. მოდი მე დავახტე. აჰაჰა. ამომკაჩა. მალე მომიმზადე. ძალიან მოკაჩა. გაიქცა ბიჭო, გემი გაიქცა. ბიჭო. ვარ დებილი. გემზე მოდი მალე. არა, სწორხარის ვიდეო ხო? არა, მაგრამ მისწორდება, იმინა გავფრინდი. გული მალე მიყო, მალე მივედი და პრაქტიკულად მისულები ვარ. სად აბა მახტები. მივედი პირდაპირა. ახლა მითხრა შეცდომით მომიყვანე სადღაც. Smugglers Bay, აგერა, Smugglers Bay. აა ეს ბიჭო ვიცი, ერთხელ მქონდა აქ მისია. კი, აი დებილობა მისია რა იყო, ხო იცი? დებილობა, მართლა დებილობა იყო. შუქით რო რაღაცას ვეძებდი, გახსოვს? გახსოვს. ხა მეგობრებო, და უყურეთ რა შევაჭრა თქვენ სახეზე შევიჭრები იმ დირკაში. დირკა. ო რა, აი დირკა არ გარიცი, ვასკი, მე გასწავლე მაგის. რას გეტყვი? რას? მე გამოყვან არ გინდა ბიჭო მე? ბიჭო აქაა ნახდად იცი? ეს Smugglers Bay. ეგა. აი აბა შევედით. To the world დავედით. აი მიდი ასე დავაყენებ რომ გავიდეთ. ე. მიაკარი ბიჭო. აბა, დაგვიშვა ბიჭო, იმან მოიცა. რამ დაგვიშვა? აი აბა სად ჩავაბარო ვასკი მომიდი. ნახე. ესა Smugglers Bay. მე სად ჩავაბარო. ელე Please wait. ახლა სახიძვას გავუხედავ. ნახე ლუთი გადავიტანო და გემი გაწე შენ წინ შენზე ჯობია. გემი გააკეთე? მე ვერ გავაკეთებ გემს, გიმი რა მოსულა მაგათო. და რაღაცა ვიპოვე. ძმა, აუ, ანტიკვარი ვიპოვე ბიჭო. ამანში ხედე. ბიჭო, გემი გააკეთე დროზე. გაიძირება. მე ვერ გავაკეთებ ბოდიში. და აქ არის სადღაც სმაგლერების ლიგა. შენ ბიჭო. გემს ეს შე. აუ სადრაკში. ახლა რა ქენ? სადაც არის cave და იქაა შესასვლელი აქეთ მე მგონი. ნიკო, ასენი არიან არა. ბიჭო, ტიპები არიან რა სადღაც, მაგრამ აქ მე მგონი როგორ გითხრა? მე მგონი ადგილი აგვერია? მაგრამ ეს არის სმაგლერების ლიგი ბეი, ეს არის სმაგლერს ბეი. მაგრამ ნახე, სადღაც იქნება შესასვლელი რა. ანუ და ეგ უნდა მოძებნოთ და ეგ შესასვლელი ვერ ვიპოვე ჯერჯერობით. მაგდად იცი რო ეგრეა? მოკლედ ბრაცი, ვიპოვით და დაგიბრუნდებით რა. მოკლედ მეგობრებო, ვიპოვეთ. როგორც ხედავთ. ნახატი გოგოსთან ბარდება. გოგოსთან, ნახავე. როგორ ამ დისკს მძვი? 1000? მეტი არა? ნახე ოქროს ნახატები უნდა ყოფილიყო და ანუ ნახეთ აქ რა ხდება, გეტყვით ახლა. ხარისხი უფუჭდება, რაც მოგოქ, იმიტომ რომ აი, მოდი ეს ხელში აიღე, თავიდან ეს ბოთლი სავსე იყო. აი ახლა არის დამტვრეული, მოდი ნახე. გადახედე. ვიცი კი. ვიცი. გადახედე. და მე შენ ჩააბარე, მიდი. ის მსუქან კაცთან უნდა ჩააბარო. აუ შენი. აუ მოდი გამოცოცხლე რა. მაგრამ გაგაყენე. ხო, ნუ მოკლედ. ეს რაღაცაა რომ არსებობს ოქროს რომი, ოქროს რაღაცები და ამაყენე. ყველაფერი არის ოქროს რა. და აი ისინი არიან ძალიან ძვირები. და ეხლა რაც ჩავაბართ არის უბრალოდ აი რეგულარს რასაც ვეძახით, ხო იცი? აა ხო. კარგით. მოდი ვასკი. ესთვის მოდი ამით დამოშიდულო ხალხს. მოდი ნუბო. მოკვდი. მოლად უნდა წასულებიდან ძმა. ამას არ გადააბიდებ რა. მოდი დღეს ამ ლამაზი პეიზაჟის ფონზე დავემშვიდობოთ. არ გაუკიდო. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის დღეს იყო, იმედია მოგეწონებათ. იმედია მოგეწონებათ. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. ოჩხ, მადლობა. მოკლედ მეგობრებო, ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე.